ასოცირების საბჭო მიესალმება საქართველოს პროგრესს ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე. ამის შესახებ საუბარია საქართველოს ევროკავშირის ერთობლივ განცხადებაში, რომელიც ასოცირების საბჭოს მეორე შეხვედრის შემდეგ გავრცელდა. საბჭო ერთგული რჩება საქართველოს პოლიტიკური ასოცირებისა და ევროკავშირთან ეკონომიკური ინტეგრაციისა. ამასთან ორივე მხარე თანხმდება, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების ფონზე საჭიროა დემოკრატიული იმპულსის შენარჩუნება. ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოში ყველა პოლიტიკურ ძალას უზრუნველყოს თავისუფალი და პლურალისტული მედია და პოლიტიკური გარემო, რაც დემოკრატიული არჩევნების ჩატარების წინაპირობაა და თავის შეიკავონ ისეთი ნაბიჯებისგან თუ განცხადებებისგან, რომელიც დაძაბულობას გაზრდის და პოლარიზებას შეუწყობს ხელს. ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებებს აფასებენ თბილისში დეპუტატების მოსაზრებებს. მართა არდაშელია გაგვაცნობს, მართა გისმენთ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები იმედოვნებენ, რომ ევროკავშირი რეფორმების არამხოლოდ ტექნიკურ მხარეს შეაფასებს დადებითად, თბილისში დიდი ოპტიმიზმით ელოდებიან ამ პროცესის მეორე ეტაპს. შეგახსენებთ, რომ 15 დეკემბრის დასკვნის შემდეგ პროცედურის მიხედვით საჭიროა ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის პოლიტიკური თანხმობა იმისათვის, რომ საქართველოსთან გამარტივებული სავიზო რეჟიმი დამტკიცდეს. მართველი ძალის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ქვეყანა დემოკრატიის კუთხით პროგრესს მომავალშიც გააგრძელებს. ეს გადაწყვეტილება იქნება მათი გადაწყვეტილება, იგი რა თქმა უნდა იქნება დამოკიდებული ბევრ რამეზე, მათ შორის საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, მაგრამ სამწუხაროდ მარტო ჩვენზე არა. ჩვენ ძალიან პრიადოსნულადაც რომ მოვიქცეთ, არის სხვა მომენტებიც, გასაგებია, რომ მსოფლიო ცვლადი არის, ამიტომ წინასე ამაზე ლაპარაკი ძნელია, მაგრამ ჩვენ ვიტოვებთ იმეც, რომ არაფერი ისეთი არ მოხდება, რაც საქართველოს ამ საქმეში ხელ შეუშლის.